გამარჯობა ეთერშია ბიზნესი რუსთავი ორზა მე ჟურნალისტი სოფო ხანაშვილი გრიგა ვარ გაიაფდება გაძვირდება თუ უცვლელი დარჩება რეფინანსირების განაკვეთზე მიგმული სესხები ცოტა ხანში გავიგებ ამ კითხვაზე პასუხს მონეტარული პოლიტიკის კომიტეტი დღეს იკრიბება ბოლოს ხდომა 22 მაისს ჩატარდა სადაც ეროვნულმა ბანკმა განაკვეთი 0.25 მიასადი პროცენტული პუნქტით 8%-ამდე შეამცირა დღევანდელი გადაწყვეტილება 12 საათზე გახდება ცნობილი მაისში ლარის დეპოზიტები გაიზარდა, გაზრდილია შინა მეურნეობების ლარის დეპოზიტებიც, ბოლო ორი თვის განმავლობაში იურიდიული პირების ლარის ვადიანი დეპოზიტების ზრდის ტემპიც ფიქსირდება. უცხოური ვალუტის ვადიანი დეპოზიტების ზრდის ტემპი კი შემცირდა. დოლარიზაციის მაჩვენებელი ამ დროისთვის 50%-ზე დაბალია. წინასწარი მონაცემებით მაისში ლარის დეპოზიტები 18%-ით გაიზარდა. უცხოური ვალუტის დეპოზიტები კი გაცვლითი კურსის ეფექტის გამორიცხვით წლიურად 6%-ით არის გასტილი. შინა მეურნეობების ლარის დეპოზიტები 39%-ით გაიზარდა. ასევე საყურადღებოა ის ტენდენციაც, რომ იურიდიული პირების ვადიანი დეპოზიტები ბოლო ორი თვე ზარდი არის ლარში, მაშინ როდესაც უცხოურ ვალუტაში მცირდება. საბოლოო ჯამში ლარის დეპოზიტები მაღალ დონეზე ნარჩუნდება, დოლარიზაციის მაჩვენებელი კი კვლავ 50%-ზე დაბალი არის. დეპოზიტების ტენდენციებთან ერთად საკრედიტო აქტივობაც კვლავ ძლიერი არის. წინასწარი მონაცემებით სესხები მაისში 19%-ით არის გაზრდილი, რაც ძირითადად ბიზნეს დაკრედიტებით არის განპირობებული. აქედან აღსანიშნავია, რომ ლარის დაკრედიტება მაისში 21%-ით გაიზარდა. TBC-მ გადახდების საერთაშორისო პლატფორმა შეიძინა, რომელიც უკვე 7 წელზე მეტია საერთაშორისო ბაზარზე წარმატებით ოპერირებს და მომსახურებას უწევს ინდუსტრიის ლიდერ კომპანიებს. გადახდების ახალი პლატფორმა ბიზნესებს თავაზობს მარტივად და სწრაფად მიიღონ და მართონ გადახდები, გაზარდონ გაყიდვები და მომხმარებელს საუკეთესო გამოცდილება შესთავაზონ. ახალ პლატფორმაზე უფრო მეტს ჩვენი სტუმრისგან მოვისმენ, ჩვენი სტუმარია TBC ჯგუფის ონლაინ გადახდების მიმართულების ლიდი გიორგი ქუთათელაძე. გამარჯობა გიორგი, მადლობა. მოგესალმებით, მადლობა დაპატიჟებისთვის, მიესალმებით თქვენს მაყურებელს. გიორგი, პირველ რიგში განვმარტოთ ჩვენს მაყურებელს, აი რას ნიშნავს ეს პლატფორმა TBC ჯგუფისთვის? რატომ მიიღო ეს გადაწყვეტილება ბანკმა? რატომ შეიძინა და თქვათ რა მიზნებისთვის გამოიყენებს? კი ბატონო, გადახდები ადამიანების ყოველდღიურობის განუყოფელი ნაწილი გახდა. მათ შორის ონლაინ გადახდები კიდევ უფრო დიდ წილს იკავებს ამ გადახდებში ფიზიკურ თანამიმართებაში დროსთან ერთად, როგორც საქართველოში, ასევე მის ფარგლებს გარეთ. ისეთი პროცესები კი, რაც ჩვენ ყოველდღიურობაში გვაქვს, სურს რომ მარტივი და კომფორტული იყოს, ადამიანის ბუნებრივი მოთხოვნილებაა, ფიქრობ. შესაბამისად, TBC-ის მისიაც, რომელიც არის ადამიანებს გამომარტივოთ ცხოვრება, ადამიანებს და ბიზნესებს შეურჩევით ამ მისიის ერთგული და ზუსტად ამ მიზანს ემსახურება ამ პლატფორმის შეძენა, რომელიც TBC ჯგუფს კიდევ უფრო გაუძლიერებს მის სტრატეგიულ შესაძლებლობებს რეგიონში პირველივე ეტაპზე. ამ პლატფორმის სარგებლობა შესაძლებელი იქნება 4 ქვეყანაში, საქართველოში, უზბეკეთში, სომხეთში და მოლდოვაში. შემდეგ კი განვითარებასთან ერთად, რა თქმა უნდა, არეალიც დაფარვის და ბიზნესების რაოდენობაც, ვინც ამით ისარგებლებენ, გაიზრდება. ძალიან მარტივად და გასაგებად რო შევეცადო თქვა თუ რას გულისხმობთ, საუბარია ბიზნესის, ანუ მერჩანტის საიტის ან მობილური აპლიკაციის დროს, როდესაც ჩვენ შესასრულებელ პროდუქტს და სერვისს ავარჩევთ და ყველაფერს მომამზადებთ გადახდისთვის, უკვე როდესაც აი ყიდვა ან გადახდა ღილაკს ვაჭერთ და ბარათის მონაცემით ან ელექტრონული საფულით ვაკეთებთ გადახდას, მომხმარებლისთვის ეს რამოდენიმე წამში სრულდება, თუმცა ამის უკან რეალურად დიდი პროცესი დგას და ბიზნესებისთვის მნიშვნელოვანია ეს პროცესი ძალიან მარტივი იყოს, ისე მარტივი განვითარებისთვის და შესაძლებლობებისთვის. ან დროს უზოგავს ძირითადად, ხო? მაინც ძირითადი გამარტივება დროის ნაწილშია და დროის ნაწილში და დამატებითი შესაძლებლობები, რომლებიც აქამდე ან რთულად იყო ხელმისაწვდომი მათთვის, ან საერთოდ არ იყო ხელმისაწვდომი და ეხლა ამ პლატფორმით ჩვენ შევძლებთ უკვე შევთავაზოთ. ანუ ეს არის ძირითადი უპირატესობები, რის გამოც მოხდა ამ პლატფორმის შეძენა ჩვენს მაყურებელს, ესეც რომ განვმარტოთ, რა საერთაშორისო გამოცდილება დაუგროვდა ამ პლატფორმას, საერთაშორისო პლატფორმას, მე კი აღნიშნე, რომ 7 წელზე მეტია უკვე ოპერირებს საერთაშორისო ბაზარზე, მაგრამ თქვენგან აი დეტალები რომ მოვისმინოთ, რა იყოს ძირითადი განმაპირობებელი ფაქტორი, გამოცდილება, რის გამოც გადაწყვეტა TBC ჯგუფმა, რომ არა მხოლოდ საქართველოში, არამედ რეგიონში შემოეტანა.
ბატონო, 7 წელზე მეტია ნამდვილად ეს პლატფორმა რამოდენიმე ქვეყანაში ოპერირებს და ყველა ზომის ბიზნეს აწვდის სერვისებს იქნება ეს მცირე, საშუალო თუ დიდი. ამ დროის განმავლობაში ამ პლატფორმას დაემატა ბევრი პროდუქტი და სერვისი, რომელიც სხვადასხვა ლოგიკებით და სხვადასხვა მოთხოვნებისთვის იყო შესაბამისი. მათ შორის გამარტივდა ბევრი ეს პროცესი და უკვე აი ამ გამოცდილების საფუძველზე მიღებული პლატფორმით ჩვენ ამ ოთხ ქვეყანას დავიწყებთ შეთავაზების გაკეთებას მათთვის ამ სერვისების მიწოდებას. აი სამიზნე აუდიტორია ვინ იქნება, თქვენ აღნიშნეთ, რომ საერთაშორისო დონეზე ყოველ თითქმის ყველა მოცულობის ბიზნეს ემსახურება. აი თქვენ შემთხვევაში, TBC-ის შემთხვევაში იქნება ეს ასეთივე რაღაცნაირად მოცვითი პლატფორმა, თუ თავიდან მაინც დაგაქვთ კრიტერიუმები, რომ თქვა სხვადასხვა ტიპის, რაღაც კონკრეტული ტიპის ბიზნესისთვის იქნება ხელმისაწვდომი? სამიზნე აუდიტორიის ნაწილში ჩვენ ყველა იმ ბიზნესს, ვინც დღეს ონლაინ გადახდებით სარგებლობს, ან სურს ონლაინ გადახდებით მიღება, ყველასთვის ყველა, ესე რომ ვთქვათ, არის ჩვენი სამიზნე აუდიტორია და გვაქვს ყველასთვის მათი საქმიანობის სფეროდან გამომდინარე შესაბამისი პროდუქტები და სერვისები, ასე რომ ყველას მოვიცავთ. თუმცა მნიშვნელოვანია ხაზი გაუსვათ იმას, რომ შეიძლება არსებობენ ბიზნესები, ვინც ეხლა შეიძლება არ იღებდნენ ონლაინ გადახდებს, მათ შორის რამოდენიმე წლის წინ თულად წარმოგვედგინა, რომ ტელევიზორი ან მაცივარი გამოგვეწერა, ისე რომ არ მესურლიყავით ფიზიკურად არ გვენახა და ისე სახლში მიგვეღო. მათ შორის მობილურით ტაქსი გამოგვეძახებინა ესე მარტივად ან საკვები, ასე რომ მოკლედ ვფიქრობთ, ეს ზრდა მაღალია როგორც საქართველოში, ისე მისგარეთ და კიდევ უფრო მეტი და მეტი ბიზნესი ჩაერთვება ამ მიმართულებით და გამოიყენებს ამ შესაძლებლობას. შეთავაზება უკვე გააკეთეთ, გიორგი, უკვე არის შეთავაზებული ბიზნესებისთვის? შეთავაზება ძალიან მალე უკვე გაკეთდება, კონკრეტულად ყველაფერი დეტალურად გასაჟაროდება ეხლა ამ დაბესტეს. ხაველოდებით, რა თქმა უნდა, ამ ინფორმაციასაც და ასე საინტერესო თქვენ ჩვენ საუბრის დასაწყისში აღვნიშნეთ, ვისაუბრეთ, რომ ოთხ ქვეყანაში იქნება ჩაშვებული პირველ ეტაპზე ეს პლატფორმა. აი მონიშნული აქვს თუ არა TBC ჯგუფს უკვე სხვა ქვეყნები, სადაც ამ ოთხ ქვეყანაში წარმატებით თქვა დატესტვის შემდეგ უკვე იმ ქვეყნებშიც გადაიტანს აპლატფორმას? აი ხა ვახსენეთ, რომ ჯერ შეთავაზება ამ ოთხ ქვეყანაში არ გვაქვს გაკეთებული და მოდი ამ ეტაპზე თავს შევიკავებ იმისგან, თუ შემდეგ სადღა როგორ იქნება ეს შეთავაზება გაკეთებული. თუმცა რა თქმა უნდა მუშაობთ და განვიხილავთ და ანალიზს ვაკეთებთ იმის, თუ სად შეიძლება იყოს ეს უფრო მეტად რელევანტური, უფრო მეტად ადეკვატური, რომ ეს შეთავაზება გავაჩინოთ და ავითვისოთ იმ მარკეტზე. გიორგი, ასე მინდა გკითხოთ, ყოველთვის აი ამ ონლაინ გადახდებს და ტექნოლოგიების განვითარებას თანახლავს ხოლმე რისკებიც, ხო, კიბერ რისკები და უსაფრთხოების საკითხი იწევს ხოლმე წინა პლანზე. ამ შემთხვევაშიც რომ მაყურებელს ჰქონდეს ესეთი სრული სურათი, რითი არის დაზღვეული ეს პლატფორმა და რამდენად მაღალია უსაფრთხოების ხარისხი? თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ ეს ფინანსური სერვისია და ფულადი სახსრების მოძრაობას ეხება, ნამდვილად კრიტიკულია უსაფრთხოება და სანდოობა. ჩვენ პლატფორმას აქვს ამ ინდუსტრიაში აპრობირებული და ყველაზე ცნობილი PCI DSS-ის სტანდარტი, შესაძლოდან ყველაზე მაღალი დონის level 1 სტანდარტი, რაც ხას უსვამს უბრალოდ იმას, რომ უსაფრთხოა და სანდოა, და მათ შორის იმას, რომ უწყვეტად და გამართულად მუშაობს დროის ნებისმიერ მონაკვეთში, და ჩვენი გუნდიც ამ პლატფორმის სტანდარტის ცდილობს იგივენაირად ვემუშაოთ ჩვენ მომხმარებლებს და დროის ნებისმიერ მონაკვეთში მათ უწყვეტად ხელმისაწვდომი, რომ გავცეთ მათ კითხვას თუ ნებისმიერ მოთხოვნას პასუხი დროულად. და დაინტერესებს ხო? და გიორგი, აი ეს არის ხოლმე განმსაზღვრელი ფაქტორი, უსაფრთხოების მიმართულება მომხმარებელთან ურთიერთობაში ბიზნესებს გულისხმობ, როცა რაღაც ასეთ პლატფორმას თავაზობთ, ასეთ პროდუქტს? კი, ნამდვილად. ესე რომ ვთქვათ, სხვადასხვანაირი პროდუქტები და სხვადასხვანაირი ტექნოლოგიური შესაძლებლობები არსებობს, თუ როგორ მიიღებს ბიზნესი ამ ონლაინ გადახდების სერვისს. და ეს ძალიან ისეთი პროცესია, რომელიც სანდოობის თუ არ არის და თუ შემოწმებული არ არის და არ ყავს პარტნიორები, რთულია ენდო და რთულია ანდო მათ საკუთარი სახსრები. ამიტომ ვფიქრობ, ეს level 1 სტანდარტი, რაც ახლა ვახსენე, მაგიტომა და მაგმიზნისთვისაა ზუსტად, რომ ეს უსაფრთხოების განცდა შევქნათ და ბიზნესები თავისუფლად იყენებდნენ ჩვენ სერვისებს, რომელიც იქნება მარტივი, მოქნილი და უსაფრთხო ძალსახარ. ძალიან დიდი მადლობა ინფორმაციის გაზიარებისთვის, წარმატებებს გისურვებთ და დაველოდებით შედეგებს. ჩვენი სტუმარი იყო TBC ჯგუფის ონლაინ გადახდების მიმართულების ლიდი გიორგი ქუთათელაძე.
ჩვენ კი განვაგრძობთ გადაცემას Volvo Cars საქართველოს მომხმარებელს 100% ეკომეგობრული ახალი EX30 წარმოდგინა, სტუმრებს ახალი ავტომობილის გაცნობის შესაძლებლობა კომპანიის შოურუმში გამართულ პრეზენტაციაზე ჰქონდათ. Tegeta Holdings-ის ერთ-ერთ მიმართულებაში Tegeta Cars-ში შემავალი კომპანია Volvo Cars საქართველო შვედურ ბრენდს საქართველოში 2019 წლიდან წარმოადგენს და კომპანია პრემიუმ კლასის ავტომობილების ოფიციალური იმპორტიორია. Კიდევ უფრო დახვეწილი დიზაინი და 100% ეკომეგობრული Volvo Cars საქართველოს ქართველი მომხმარებლებისთვის ახალი სრულად ელექტრო EX30 წარადგინა. შვედური ბრენდის ყველაზე კომპაქტური და ეკომეგობრული SUV-ის პრეზენტაცია კომპანიის შოურუმში გამართა და სტუმრებს შესაძლებლობა ჰქონდათ ახალ ელექტრომობილს პირველები გასცნობოდნენ, შეეფასებინათ მისი შესაძლებლობები და დიზაინის სიახლეები. ესეთი ტიპის ინსტალაციები იყო თბილისის სხვადასხვა ადგილებში განთავსებული. იყო ბევრი კითხვები და მოსაზრებები იმასთან დაკავშირებით, თუ რა იყო ყუთში. ამის გარდა სხვადასხვა შოპინგ მოლებში და ბიზნეს ცენტრებში იყო წარმოდგენილი ჩვენი პატარა შოურუმის მაკეტები და ესეც გარკვეულ დაინტერესებას იწვევდა. და შესაბამისად ამ ყველაფრის კულმინაცია არის დღევანდელი დღე, სადაც იგივე ფორმით შევეცადეთ რომ პრეზენტაცია გაგვეკეთებინა და დღევანდელი ღონისძიების სტუმრები არიან ჩვენი მეგობრები, მომხმარებლები და პარტნიორები, რომელთა შორისაც მოხდა გაზიარება ჩვენი მანქანის შესახებ, ამ მოდელის უკეთესად გაცნობა და სხვადასხვა შემოთავაზებების მიწოდება მათთვის. შვედური ბრენდის სხვა ავტომობილების მსგავსად EX30 აღჭურვილია Volvo-ს უსაფრთხოების უმაღლესი სტანდარტებით. მიუხედავად იმისა, რომ EX30 SUV-ის კატეგორიაში Volvo-ს ყველაზე კომპაქტური ზომის ელექტრომობილია, მას საკმაოდ მოცულობითი სალონი აქვს. EX30 წარმოდგენილია როგორც 2, ისე 4-ვე წამყვანი თვლით. ელექტრომობილს სრული დამუხტვით 500 კილომეტრამდე მანძილის დაფარვა შეუძლია, ხოლო აჩქარება 0-დან 100 კილომეტრამდე 3.6 წამს შეადგენს. Volvo EX30 წარმოდგენილია დღეიდან უკვე საქართველოს შოურუმში. დღეს ავტოინდუსტრიაში ერთ-ერთი ყველაზე ეკომეგობრული ავტომობილი, იმიტომ რომ ყველა მისი დეტალი არის გადამუშავებული მასალისგან გაკეთებული, როგორც ექსტერიერის, ასევე ინტერიერის. Volvo EX30 გამოირჩევა ისეთი მახასიათებლებით, რომელიც მისთვის ძალიან ბევრ სპორტულ ავტომობილსთვისაც კი მიუღწეველი არის. მაგალითად, მისი აჩქარება 0-დან 100-მდე შეადგენს მხოლოდ 3.6 წამს. მას შეუძლია ერთი დამუხტვით გაიაროს 480 კილომეტრი და მის დატენას სტრაფი ჩარჯერის შემთხვევაში ჭირდება მხოლოდ 30 წუთი. აღსანიშნავია, რომ Tegeta Holdings-ის ერთ-ერთ მიმართულებაში Tegeta Cars-ში შემავალი კომპანია Volvo Cars საქართველოს შვედურ ბრენდს საქართველოში 2019 წლიდან წარმოადგენს და კომპანია პრემიუმ კლასის ავტომობილების ოფიციალური იმპორტიორია. კომპანია მომხმარებლებს SUV-ებს, სედანებსა და უნივერსალებს თავაზობს. მათ შორის არის როგორც დამუხტვადი ჰიბრიდები, ისე შიდაწვის ზრავიანი უახლესი მოდელები. ასევე შოურუმის გარდა მომხმარებელს შესაძლებლობა აქვს კომპანიის ციფრული მაღაზიით ისარგებლოს. კომპანიის ვებგვერდზე ავტომობილი 360 გრადუსიანი სისტემით დისტანციურად შეაფასოს და კონფიგურატორის დახმარებით სასურველი კომპლექტაციის მოდელი საკუთარი გემოვნებით ააწყოს, რომლის ჩამოყვანასაც Volvo Cars საქართველოს უზრუნველყოფს. ჩვენს ეთერში ახლა რუბრიკის დროა, რომლის ფარგლებშიც კორპორაციული მდგრადობის და მისი მნიშვნელობის შესახებ გიყვებით. რუბრიკის მიზანიც სწორედ ისაა, რომ ხელი შეუწყოს კორპორაციული მდგრადობის შესახებ საზოგადოების ინფორმირებას. ბიზნესი უკვე დიდი ხანია მხოლოდ მოგების მიღება აღარაა, ფინანსური მოგების გარდა, რაც კერძო სექტორისთვის, რა თქმა უნდა, ერთ-ერთი მთავარი მიზანია. კომპანიებისთვის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია ბაზარზე კარგი პოზიციონირებაც, მომხმარებელთან კომუნიკაციას და მთლიანად იმ გარემოს ან საზოგადოების განვითარებაც, სადაც ოპერირებენ. ამის გათვალისწინებით CSR იგივე კორპორაციული პასუხისმგებლობა, რაც კომპანიებისთვის სავიზიტო ბარათად უკვე იქცა, ერთ-ერთი მთავარი ღერძი გახდა. კერძო სექტორმა სხვადასხვა სფეროზე აიღო პასუხისმგებლობა, მათ შორისაა ქალთა ეკონომიკური გაძლიერება. ამ სფეროებზე ზრუნვა კი, როგორც გამოცდილება აჩვენებს, ბიზნეს ბაზარზე უკეთეს მოთამაშედ ხდის. ქ
ქალთა ეკონომიკური გაძლიერება, გზა გენდერულად თანასწორი საზოგადოების ჩამოსაყალიბებლად და ქვეყნის ეკონომიკის გასაძლიერებლად. Официальные монетами საქართველოს მოსახლეობის უმრავლესობა ქალია, да რაც უფრო მეტი ქალი იქნება ჩართული ეკონომიკურ საქმიანობაში, ქვეყანაც მეტ ეკონომიკურ დოლარს მიიღებს. Თანაბარი უფლებები და შესაძლებლობები მამაკაცებისა და ქალებისთვის ქვეყნის სწრაფი განვითარების წინაპირობაა. Და ქალებს უნდა კონდეთ საშუალება ჩაერთონ ისეთ სფეროებში, რომლებსაც როგორც წესი მამაკაცებს მიაკუთვნებენ. Ნელ-ნელ მდგომარეობა გაუმჯობესებულია, უფრო და უფრო მეტი ქალი ვთქვათ არის დასაქმებული იმ სფეროებში, რომელიც რამდენიმე წლის წინ მოიაზრებოდა როგორც კაცებისთვის უფრო სასურველი, უფრო მორგებული სფეროები, თუმცა ხშირად იმის მიუხედავად, რომ დასაქმებელი ცდილობს, რომ მოიზიდოს ქალები, მათ ავიწყდებათ, რომ ასევე აუცილებელია ქალზე მორგებული გარემოს შექმნა. Ქალებს სჭირდებათ ხელშეწყობა და დარწმუნებაც, რომ გავრცელებული გენდერული სტერეოტიპული წარმოდგენები რეალობას არ შეესაბამება. Სწორედ ამ მიზნით საქართველოში საერთაშორისო ორგანიზაციების დახმარებით არაერთი საგანმანათლებლო პროგრამაც განხორციელდა. ბითიუმ აიღო სოციალური პასუხისმგებლობა და გაეროს ქალთა ორგანიზაციის მხარდაჭერით განახორციელა პროექტი „ქალები ტექში“ და საქართველოს მასშტაბით უკვე 1000-ზე მეტი ქალი გადამზადდა. Წელიწადზე მეტია ხორციელდება პროექტი კოდინგის სკოლა 1500 ქალისთვის. ბენეფიციარები იღებენ არამხოლოდ ცოდნას ტექნოლოგიებში, მათ სამუშაოს მოძიებაშიც ეხმარებიან. Ქალების მენტორობა ტექ პროგრამებში, BTU-ს პროექტი ევროკავშირის მხარდაჭერით, დაგეგმილია 1100 ბენეფიციარის გადამზადება. მიზანი სწრაფად მზარდი ტექნოლოგიების სფეროში დასაქმების მეტი შესაძლებლობა. Რატომ ავირჩიეთ ტექნოლოგიები? Ჯერ ესეთი იმიტომ, რომ არის ძალიან მნიშვნელოვანი პროფესია დღეს და ძალიან ბევრ შესაძლებლობას იძლევა და მეორე, ქალები ძალიან ნაკლებად არიან წარმოდგენილები ამ პროფესიაში. Ამიტომ თუ ქალებზე მორგებული ინიციატივები არ შეიქმნება, ანუ ქალებს არ ვეტყვით, რომ აი აქაც არის მათი ადგილი, თავისით ვერ მოხდება ამ ქალების ინტეგრაცია რომელიმე სფეროში. Პროგრამები მნიშვნელოვანი არის, რომ მიმართული არის არამხოლოდ და ახალგაზრდა მონაწილეებზე, არამედ მიმართული არის მაღალი ასაკობრივი ჯგუფებისთვისაც, ვისაც შეიძლება უკვე აქვს რამე პროფესია და იმ პროფესიით ვერ მოახდინა თავის პოტენციალის მაქსიმალური რეალიზება და შესაბამისად მის ცხოვრებაში შემოდის ტექნოლოგიები, რომელიც აბსოლუტურად ახალ პერსპექტივას უჩენს, მათ შორის საერთაშორისო ორგანიზაციებში მუშაობისაც. Პროექტებში ჩართვის ინტერესიც მზარდია. ქალ ბენეფიციარებს გააზრებული აქვთ ის პერსპექტივა, რომელსაც მათ ტექნოლოგიების სფერო აძლევს. Ქონია შემთხვევები, როდესაც სხვადასხვა რეგიონში ძალადობის მსხვერპლი ქალები, ნება ეს ფსიქოლოგიური, ფიზიკური თუ რამე სხვა ფორმა ეკონომიკური, ამ ადამიანებს გაუჭირდათ დამოუკიდებლობა, მათ მიიღეს ცოდნა, შეიძინეს ახალი პროფესია, დასაქმდნენ იმ სფეროებში, სადაც შეუძლიათ დისტანციურადაც იმუშაონ, აქვთ მოქნილი სამუშაო გრაფიკი, აქვთ კონკურენტული ანაზღაურება. Საქართველოში ქალთა ეკონომიკური გაძლიერება, როგორც CSR მიმართულება არაერთმა კომპანიამ აირჩია. მათ შორისაა Tegeta Holdingი, რომელმაც ევროპულ სტანდარტებზე მორგებული კორპორაციული მდგრადობის სტრატეგია შეიმუშავა. Ქალთა გაძლიერება Tegeta Holdingისთვის არის ერთ-ერთი პრიორიტეტული მიმართულება. ჩვენ უკვე მეორე წელია, რაც საერთაშორისო სტანდარტებზე მორგებული CSR სტრატეგიით ხელმძღვანელობთ. მენეჯერულ პოზიციებზე ქალების როლის წამოწევა არის ჩვენთვის მნიშვნელოვანი და ამას გარდა ზოგადად სხვადასხვა მიდგომები, მაგალითად ჩვენ ერთ-ერთი პირველები ვიყავით, ვინც სექსუალური შევიწროების პოლიტიკა დანერგა კომპანიაში და ამით გარკვეულწილად კიდევ უფრო მეტი შესაძლებლობები მისცა დასაქმებულ თანამშრომლებს. Tegeta-ში სჯერათ, რომ პროფესიას არ აქვს გენდერი. Სწორედ ამიტომ ახალი პროგრამის Tegeta ქალებისთვის ფარგლებში დასაქმების სრულიად ახალი შესაძლებლობები იქმნება. ეს არის ქალი მექანიკოსების მოსამზადებელი პროგრამა, სადაც დაინტერესებულ კანდიდატებს საშუალება ექნებათ უსასყიდლოდ დაეუფლონ ახალ პროფესიას და დასაქმდნენ ჰოლდინგში. Ქალთა მხარდაჭერის მიმართულებითაც ვახორციელებთ გარკვეულ პროექტებს. ერთ-ერთი ბოლო პროექტი, რომელიც ამ მიმართულებით გვაქვს, არის Skillwheel-თან და ChartTest-თან ერთად განათლების პროექტი, რომლის ფარგლებშიც 10 გოგონა მთელი საქართველოს მასშტაბით იღებს სწავლებას ტექნოლოგიური მიმართულებით და ჩვენ მათ სწავლა დავუფინანსებთ. ამას გარდა, ჩვენთვის მნიშვნელოვანია, რომ გავაძლიეროთ სხვადასხვა სფეროში მყოფი ქალები. მაგალითად, ჩვენ ვართ გუნდი კვარტალის მხარდამჭერები და გუნდი კვარტალის 4 სტიპენდიანტ გოგოს 1 წლის განმავლობაში Tegeta სტიპენდიას უხდის.
ჯამურად ეს ყველაფერი გვაძლევს იმ შედეგს, რომ ჩვენ კიდევ უფრო ვაძლიერებთ ქალებს, მათ განვითარებაზე ვზრუნავთ და რა თქმა უნდა ვანგრევთ სტერეოტიპებს, რომ ესა თუ ის სფერო არ არის გენდერულად განსაზღვრული. საქართველო ცდილობს ნაბიჯების გადადგმას გენდერულად თანასწორი საზოგადოების ჩამოსაყალიბებლად. უკვე არსებული შედეგები და სამომავლო გეგმები აჩვენებს, რომ ქალსაც და კაცსაც თანაბრად შეუძლიათ წარმატებულები იყვნენ ნებისმიერ სფეროში. ეკონომიკური გაძლიერების მნიშვნელობაზე საუბრით განვაგრძობთ. გადაცემას მეწარმე ქალთა პირველი ფორუმი გაიმართა თბილისში ღონისძიებას გაეროს განვითარების პროგრამამ და საქართველოს ბანკმა უმასპინძლა. ფორუმის მიზანი წარმატებული მეწარმე ქალების, მცირე და საშუალო საწარმოების ხელმძღვანელების, დიპლომატიური კორპუსის და საერთაშორისო პარტნიორობის ჩართულობით ქალთა ეკონომიკური გაძლიერების საკითხებზე დისკუსია. ფორუმმა გაერთიანა 200-მდე სტუმარი, რომლებიც დაინტერესებულები არიან ან ჩართულები არიან მეწარმეობაში, სულ გააზიარონ საკუთარი წარმატება, გადალახული დაბრკოლებები და შეძენილი გამოცდილება. ბოლო წლებში გამოქვეყნებული კვლევების მიხედვით, ქალები ეკონომიკურად აქტიური საწარმოების მხოლოდ 13%-ს ფლობენ, ხოლო კერძო კომპანიების მართველობაში 16.9%-ით არიან წარმოდგენილნი. ახალშექმნილი ბიზნესების მხოლოდ 25%-ი ეკუთვნის ქალებს, ხოლო ქალთა ჩართულობა ფორმალურ დასაქმებაში 23.9%-ს არ აღემატება. საქართველოს ბანკისთვის ძალიან მნიშვნელოვანია ქალების ჩართულობა ბიზნესში. პროგრესი საკმაოდ დიდი არის. ქალები გაცილებით უფრო აქტიურები ხდებიან დღეს და ასევე ისინი ითხოვენ მეტ განვითარების პროგრამას. მაგალითად, ჩვენსა და გაეროს განვითარების პროგრამასთან ერთად გაკეთებული ქალმეწარმეთა სკოლაში უკვე 185 მონაწილე ყავს, რომლებმაც გაიარეს ეს სკოლა, რომელსაც გადაემ სადნენ შეიძლება ბიზნეს უნარები, გაიარეს კოუჩინგი სხვადასხვა კოუჩებთან და ახლა უფრო მზადარიან იმ გამოწვევებისთვის, რაც დღეს გარემოში არსებობს და რაც ბიზნესში შეიძლება შეხვდეთ. მსგავსი ტიპის ღონისძიებებში ჩართულობა ქალი მეწარმეებისთვის განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, რადგან გარდა იმისა, რომ ვიღებთ სხვადასხვა ტიპის გამოცდილებასა და ცოდნას, ასევე ვეცნობთ ერთმანეთის საქმიანობას, რაც კიდევ უფრო მეტ შესაძლებლობას გვაძლევს, რომ უფრო დიდ აუდიტორიამდე მივაწვდინოთ ხმა და გავეცნოთ ერთმანეთს და გავასნოთ ჩვენი პროდუქტები კიდევ უფრო მეტ მომხმარებელს. უმნიშვნელოვანესია, რომ საქართველოს ეკონომიკა იყოს ინკლუზიური, იყოს თანასწორი და თანაბარ შესაძლებლობას აძლევდეს ქალებს ბიზნესის განვითარებისთვის. ჩვენ უკვე 5 წელია აქვართ და ვიცი, რომ ძალიან დიდი ნიჭი და ბევრი შესაძლებლობა არსებობს სწორედ ამ ეკოსისტემაში, რომელიც არის მულტისექტორული. ქალი მეწარმეები ჩემი გამოცდილებით არიან საუკეთესო ბიზნეს მენეჯერები. ასევე მინდა საგანგებოდ აღვნიშნო, რომ ასეთი ინკლუზიური ბიზნესის განვითარება მეწარმე ქალთა ხელშეწყობა არის ევროინტეგრაციის უმნიშვნელოვანესი ნაწილი. Retain talent. So today I'm concluding my 5-year mission to საქართველოში დღეს ქალების მონაწილეობა ბიზნესში ბევრ გამოწვევებს უკავშირდება. საკუთრებაში ყოფი მიწის მხოლოდ 20% ეკუთვნის ქალებს, ასევე მთლიანი ბიზნესის მხოლოდ 25% უძღვებიან ქალები, რაც რა თქმა უნდა პრობლემებს ქმნის ქალების როგორც მეწარმეების განვითარებისთვის. ვფიქრობ, უნდა წახალისდეს ქალთა მონაწილეობა საზოგადოებრივი საქმიანობის ნებისმიერ დონეზე. ეს უნდა მოხდეს როგორც საკანონმდებლო აქტებით, ასევე პრაქტიკულადაც. ბიზნესი რუსთავიორზე ამით დასრულებულია. გემშვიდობებით ხვალამდე, თქვენ კი დარჩით რუსთავიორზე.